არავის შევრაცხყოფარ ვარ მივაყენო სარესტორნო სივრცეებში უფრო მკაცრად უფრო პროფესიონალურად მთელი ჰასაპის წესების დაცვით იყო დაცული დისტანციები, ჰიგიენიზაცია, კონსერვაცია, манипуляция სტუმრის, პროდუქტის, კონტაქტის, პერსონალის, აღრიცხვა ისეთი აი ლაბორატორიაში რო შედიოდნენ, ატომურ ლაბორატორიაში, ისე შემოდიოდნენ სტუმრები რესტორნებში უკვე, რაც რა თქმა უნდა უფრო მეტად რთგუნავდა მათ, მაგრამ სოციალიზაცია ადამიანების ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ კონტაქტი გქონდეთ, ხო? ოფიციალურად საგიჟეთი ვართ უკვე, ქვეყანა აღარა ვართ, ვართ საგიჟეთი. ანუ რაზე ვართ ბოდიში ტერმინზე სპასობნები, უკვე აღარ ვიცი, მაგრამ ეს ხო უნდა დავგმოთ ეს აგრესია, მაგრამ გადაუბრუნდები ისევ. არ არის გამორიცხული, რომ ეს აფეთქდეს ძალიან სერიოზულად. ამიტომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ რესტორანი, ფიტნესი, მოლი, სკოლა, ჯიმი, ქარხანა, დაზგა, აბსოლუტურად ყველა შეუძლია მართოს კოვიდი. 24 წლამდე შეუძლებელი არის, რომ სრული ვაქცინაცია მოხდეს. და ეს ნიშნავს ჩაკეტვას ქვეყნის, ეს ნიშნავს სიკვდილს ყველა სფეროსი ბიზნესში. არა, სიკვდილს კი არა, მარტში უკვე ნახევარ. დავუშვათ, რომ ვთქვათ, რომ პირველ პანდემიის დროს 30% სრულიად დაიხურა რესტორნების. ზაფხულში ვიღაცამ შეძლო, ვიღაცამ არ შეძლო, ტურისტი არ შემოვიდა და ის რაც შემოვიდა, ვიცით რაც შემოგვიტანა და რასაც ვებძვით დღეს, იმიტომ რომ ეს ჩვენი ბრალი არ არის, კიდევ და კიდევ ჩვენი ხელისუფლების ბრალი არის, იმიტომ რომ შიდა დახურულ ქვეყანაში უფრო განვითარდა, ასე ვთქვათ, შიდა ტურიზმი. და ჩვენ მოძრაობდით სვანეთში, მთაში, კახეთში, ზღვაზე, ვიდრე ის რაღაც ცირე 1% იმ ვალის, რაც აღებული გვაქვს და ჩვენ შვილიშვილებმა უნდა იხადონ. რაღაც მართვა ეს რა. მართავს. დავკეტე გავაღე, ეს არის მართვა, ეს არ არის. მართავს. ხდები ჩვენსაც კი არა. უკვე შეხედავთ და ხედავთ ფუნქცია. მართავს, რომელიც არ შეიძლება რომ ესე მოხდეს. იმიტომ რომ დაგწყევლიან. კი ბატონო. დავიდე, ბოდიშ ამას ვიტყვი, ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ სექტორს, უშუალოდ ვიტყვი ჩვენ სექტორს, რომელზეც არის მიბმული ყველაფერი თითქმის ჩვენს ქვეყანაში. მეღვინეობაც კი. კი ბატონო. ხდები, ჩვენ გარანტირებულად შეგვიძლია ვიმუშაოთ გახსნილები და ველოდებოდით ძალიან, რომ პირველ თებერვალს საზოგადოებრივ ტრანსპორტთან ერთად დაგვიშვებდნენ ჯერ ღია სივრცეებს, მერე იმ სივრცეებს, სადაც არსებობს განიავებადი ორპირი სისტემა, ჰაი-ტექი სისტემები, სადაც ადამიანებს მილიონები აქვს ჩადებული, იმისათვის რომ გათბობა და გაგრილების სისტემა იყოს, ასე ვთქვათ, უკეთესი, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ხომ ზრდის პერიოდში ვიყავით ქვეყანა, არა? აქედან გამომდინარე, ჩვენ თუ დღეს არ გავხსენით ქვეყანა, ხო? არ ამათ კი არ გვეშულა, ჩვენ უკვე აღარაფერი აღარ გვეშულება, მაგრამ ფიზიკურად შეუძლებელი არის ამ წნეხის ქვეშ, ამ ფსიქოლოგიის ქვეშ არსება. დღეს მე რომ სამსახურში მოვიყვანო ჩემი ორი მზარეული თბილისში, იმიტომ რომ დანარჩენი ბაკურიანში მომიწია გაშვება. სახში ხო ვერ დავსვავდი და თბილისში ისეთი მცირე შემოსავალი არის, რომ მე 10 კაც ვერ დავასაქმებდი. აქედან გამომდინარე, წარმოიდგინეთ თქვენ 45 ლარი ტაქსში მჭირდება მარტო, რომ ეს ორი თანამშრომელი მოიყვანოთ. თანამშრომელი, რომელიც დამჭერ თბილისში, მომეძრაო. ხდები, შეუძლებელი არის. არსებობს რაღაც, შეიძლება გაწირო რაღაცა, შეწირო რაღაცა, ხდები რაღაცას. მაგრამ იმ შემთხვევაში, როცა ხელისუფალი ამას ხედავს და ჩვენ შემთხვევაში ხელისუფალი ჩვენ კი არ გვხედავს, სრულ იგნორში გვატარებს. კი ბატონო, ეს არის ყველაზე დიდი წუხილი, რაც ყველასგან ისმის, კი ბატონო. ჩემთვის როგორც ადამიანისთვის ყველაზე მტკივნეული არის თქვენ რო გიჭირდეს და მე ვერ დაგეხმარო, კი არა, მე არ დაგეხმარო. უბრალოდ არ მიგაცია ხელისუფლება. ეგ არის ყველაზე ცუდი და ყველაზე მტკივნეული ჩვენი სექტორის. დღეს ინტერვიუ მქონდა ერთ ბიჭთან და ვკითხე, მოდი მთხოვა რომ ისაო პრაქტიკაზე გავივლიო და ფორმა ხო გააკმეთკი და აღარა მაქვს, იმიტომ რომ ყველა გავაჩუქეო. ეს იმას ნიშნავს, რომ ის ახალგაზრდები, რომლისთვისაც მე და ჩემი კოლეგები ვიყავით ინსპირაცია, იმათმა ფარხმალი დაყარეს. დაკარგეს მოტივაცია, კი ბატონო. და კიდევ განათლებას ვკარგავთ იმაში, რომელშიც
ჩიქის დამსხმელი არ ეყოლება ერთ ტურის ქვეყანა რო გაიხსნება მომავალ წელს თუ გაიხსნა. გასაგებია. ეს რეგულარული ფრენები თქვენ გჯერათ ამის? მე არ მჯერა. როგორც მე აქედან არ გადახვდები და არ გაფრინდები, ისე ის არ ვაფრინდება და არ ჩამოფრინდებია, იმიტომ რომ შეუძლებელი არის. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ამ წეულთან ბრძოლა COVID-თან და ჩვენ უნდა გქონდეს ჩვენი პასუხისმგებლობა და ჩვენი სექტორი ხო? ვიცი დარწმუნებული ვარ, ქართველი ადამიანი შეიძლება იყოს ძალიან დიდი ესათი უყურადღებო, მაგრამ სადაც ყურადღება საჭირო არის და სადაც თავის საკუთარი დაცვის ინსტინქტი არის, დღეს იმიტომ 21 საუკუნეში ჩვენ კიდევ არსებობთ ცირერებიდან. ჩვენ შეგვიძლია ჩვენი თავი დავიცვათ და მოგვეცით საშუალება ბატონებო, რომ ჩვენ გადავრჩეთ, გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ეკონომიკა.